Anu, ჩვენ პირდაპირ გაგებით მკაცობრიობა და საერთოდ თქვენ ჩვენ ამ სამყარომ აი ამ ფაქტორული ფლუქტუაციების შედეგი ვართ, შედეგს არ მოვაგებთ. შესაბამისად, განსაკუთრებულად ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი აღმოჩენა. ამავე დროს ეს არის აღმოჩენა, რომელიც ეხება, რომელიც ინფორმაციას გვაძლევს სამყაროს ასაკზე, იმდენად შორეულ ასაკზე, რომ ფაქტორებს წარმოგენაც კი პრინციპში ძნელია აი ამ ასაკზე. და გაახლოებით tu ar trebui să fii care stai minus 25 de ani. Deci să zâmbară ibo, nu a zâmbară zasaki, ibo ar trebui să fii care minus 25 de ani. Da, așa. Ai în drept să spui că zoma ibo da, așa, dar trebui să fii minus 25 de ani. Ai da, așa, vedem că im zom zomis zâmbară roze cu arti informația, ai am spectre. Nu știu ce să vă mi se dezvăluie, dar am nișoane. Deci, primul e apoi ce n-am să fie მეორე ეხება ეგრეთ წოდებული ჰიგსის ნაწილაკს, ჰიგსის ბოზონს, რომელიც მოხდა ცერნში. ესე პირველი აღმოჩენა, ეს პირველი სპექტრის დაზუსტება ეხება ეგრეთ წოდებულ პლანკის ექსპერიმენტს. ეს არის სატელიტი, რომელიც ეგრეთ წოდებული ლაგრანჟის ცირკულში ეპიდა კარგახანს და აგროვებდა მონაცემებს, სკანირებას უკეთებდა სამყაროს და ანალიზებდა აი ამ ადრეული ფლუქტუაციების სპექტრს. Da, nu mai vreau nici ce să se ceva. Ეგრეთ წოდებული ფიქსის ნაწილაკის აღმოჩენა, რომელიც მოხდა ცერნში, ორ დიდ ექსპერიმენტში, ეგრეთ წოდებული დიდ ადრონულ ანაჩქარებაზე, ორ ექსპერიმენტში ფაქტიურად ეტროვათ, ატლასში და CMS-ში. Da, ეს შეეხება მეორე ასე ვთქვათ, ინფორმაციას სამყაროს შესახებ, ანუ იმ ელემენტარული აგურების შესახებ ინფორმაციას, რომელიც ჩვენ ყველა შევდგებით. ანუ გვეოვნება საბსტრუქტურას, სამყაროსას ძალიან მოკლე მანძილებზე. დაახლოებით ადრეხარისხა მინუს 16 სანტიმეტრი. ესე იგი, ეხლა რომ ესე იგი მოკლედ მე ვეცდები, რომ გამიხედავთ თავი პირველ აღმოჩენას და უბრალოდ დავწეროთ. ეხლა ამ საჯარო ლექციის მიზანია, რომ უბრალოდ ძირითადად ასე ვთქვათ, კომუნიკაცია მოხდეს იმისი, თუ რატო არის ეს მნიშვნელოვანი და რას წარმოადგენს, რაზე არის საერთოდ ლაპარაკი. ეხლა იმისათვის, რომ გავარკვიოთ, თუ რაზეა ლაპარაკი, რაღაც ელემენტარული, ერთი ორი ელემენტარული ცნება მინდა ახსნა კოსმოლოგიიდან. კოსმოლოგია ეს არის ფიზიკის ნაწილი, მიმართულება, რომელიც შეისწავლის სამყაროს. Ну, დაახლოებით ასე შეგვიძლია, ეს არის დაახლოებით ისტორია, სამყაროს ისტორია, მაგრამ არა მარტო წარსული, არამედ მომავალიც. ანუ კოსმოლოგია შეისწავლის სამყაროს, ამავდროულად არის სამყაროს არქეოლოგია. კოსმოლოგია შეისწავლის სამყაროს ყველა ასაკში, დაწყებული სამყაროს დაბადებიდან, ანუ და იმისი კიდაც კი, როდესაც ის რასაც ჩვენ ვუძახით სამყაროს, არსებობდა და არსებობდა რაღაც სხვა, შემდეგ იქიდან გადასვლას იმ მდგომარეობაში, რასაც უკვე შეიძლება რაღაცა გაგებდეს სამყარო დაერქვას, აი იმ ადრეულს და დღევანდელი და მომავალსაც. ხო, დღეს რა ხდება? მოკლედ განტოლებები, ახლა ვეცდები, რომ ბევრი განტოლება არ ვწერო, მაგრამ რამდენიმე განტოლება, რომელიც უნდა დავწერო, იმიტომ რომ ისინი იმსახურებენ საგანგავს. პირველი არის ეგრეთ წოდებული ფრიდმანის განტოლება. ჯერ განტოლებას დავწერე, მე რაღაც მერას ნიშნავს ეს განტოლება. თუ განტოლებას დავწერე უტრიებული სახით, ახლა არ გამოვიკიდები იქ ფაქტორებს, რომელიც არის ოთიპი და ასე შემდეგ, მაგ ფაქტორებს არ გამოვიკიდები. შესაბამისად, დავწერე განტოლებას ეგრეთ წოდებული ფრიდმანის სამყაროსთვის, იმიტომ რომ ჩვენი სამყარო ძალიან კაი მიახლოებით ჩანს, რომ არის ფრიდმანი. და ფრიდმანის განტოლება გამოიყურება ესე. ეს არის დროით წარმოებული ეგრეთ წოდებული სიდიდის, რომელსაც პატარა A შეფარდებული თავისთავთან კვადრატში და ეს არის, ნუ ესე დავწერ, ეს არის ენერგიის სიმკვრივე რო ეგრეთ წოდებული პლანკის მასის ერთეულებში. ეხა რა წერია? რა არის ეს პატარა A? ეს A, ეს არის ეგრეთ წოდებული სამყაროს მასშტაბური ფაქტორი. ანუ ეს არის ფაქტორი, რომელიც გეუბნება დროში, როგორ იცვლება მანძილი სამყაროს ყველა ორ წერტილს შორის.
Gata, mă, dacă dimași la răzie la părere, pentru că asta e dură, am urtat și ce n-ar uțele, pentru că s-a părfat oveva, ca atom, mi-mi te rog, izale, din omule, duce în boca și ce s-a întâmplat, în gațile, pentru brăzulieria, mi trebuie să am părut la părțul de tendenția. Și să mă înțeleg, ești armii, ești mie să armii, ești să fie, că tu ce nu, ce nu s-o ta, mă grea. Ești mie să dacă, ești să mă aștept, și o gulțele, galacticul izomului, galacticul izomului, asta e, da, să știu. Ești are, droiți funcția, ești funcția, dar am droiți uțul de, ce-am fost măsul dros, nu încă o lebrui dror, mă, ce e lăsa arpa în gazonul, aici și o țară de gazonul. E clar, rafteva, am, s-am paruzat că este priștepa. Nu, experimentul e. Factia, dacă vreau factia, îmi s-am aruat zedgoa romanii, da, acolo zedgoa romanii, dintr-o mandrilețe. Și dintr-o mandrilețe, s-am aruat, da, zedgoa romanii, așa, în fel la certile, s-am aruat și dintr-o maștabăruze, etmanii, și ortebă, da, acolo vii de etnairii maștabului factor. Cum zic, da, orgel, ești maștabului factor, cu gai de vă orgel, ești niște anșură, păi la orgel, ești orgel, mandrile gai de vă orgel. Cum n-ați ce mai? Ezegi, sam varu da se akcesez geometrija, forma, rom. Drojiz ne bismir momenči, roga da uvod, pa tu surati, sam varu. Drojiz ne bismir momenči, sam varu z geometrija asociereba, maksimalura simetriuli simci. Ehla, am simce, sa gerti baka si je debeli, sa je gerto da buli simbule. Ezegi, simbule da želeva piko zade biti, želeva od tvorbo biti, želeva od nuli. No, eze čanzro simbule, čo je sam varu si nulija. Deci este raznișna. Tu ai ce gilea țambarul ulea, dar voi din testa, voi să arăți, da, ahloi, simțuri nate de țambarul. Ce zic, țambarul scoa ca o tri coordinate, este arăți să... X coordinate B, X, R, X, O, X, am dat ori primul de la nas. Da, droho. E zic, simțuri nate de țambarul, este arăți, da, ahloi, feli. Ahloi, de obiect, este geometrie asta, arăți, arăți, ohon, i celeva. Robert, rezinis, arăți, rezinis, ultima. Ezegi, ezeti izvori srotar mojimute, odhi adamina, da bi se hamotavši, ze rezimis rodu, rezimis zedapiri, da osabit izbiro drugavice. To, ez rezimis zedapiri, drugavice, kao čipot, kao čipot. Tako bi tegi gneo geometrije, magis geometrije, a rezimis zedapiri. Nu, ratkom da organizumilo bi. Ezegi, teba, ja mis, ezeti, ezeti, ezeti najga, da čat gumuli, samo geometrija, broši. No, ezeti najga, ti prijateljeva. Eze x celo troși. Ehola. Ez gandoleva ați metau tere. Ho, geogneva ce îndrezi? Rom. Is o sacție tu opacțeva, rogori x celo, troși, samparos, a ez maștabur factori, anu, ramdena srapat patog de va tu icum șepa tu, ramdena srapat evoluțiu reps, se pardobitat, ramdena srapat iz deva, damu gite bulia, Cazza că dar ești gansa lumului, s-a mărut energie din gulii pe unge. Aici are, cazza din care dau tăi, are ro. Aici are energie simpruie, s-a mărut. Energie simpruie, a, aici are. Aici are energie simpruie, s-a mărut. Am energie simpruie, ședi s-o la pere. Gasa și-o lucru de energie simpruie, ima așa de zi, ședi s-o la pere. Cioe ne energie, cioe ne asesente. Planetele, egrezodul gulii, bnelii energia, Egrezo de ulei, bnevi materie. Nu, a iam roz, da ahlovi, ți-am văzut dati procenti, da ahlovi, ți-am văzut dati procenti, da ahlovi, ți-am văzut dati procenti. Aici egrezo de ulei, bnevi energia. Rău să stau istor, ți-am să interesă pe ceva de gărăcinia. Zusta, ți-ar mă și-o bără, ar visit, mă gram, nu, zalea, pe ceva, zalea, care ar visit, prinsip și-o. Танашени надели на енергетикул бюджет. Зик цело рогорц материја. А ну вас моздис га упшуеба, розет сам пару факто дебе, дез бюджет искуеба. А ес би бюджет, сам сам 20% бюджет иск упшуеби е троши. Екла, а ес арис признаќ на толеба. О, ес е јего нема, арис признаќ на толеба, арис, ес арис. Иго е ништа ес га толеба, окон гаде церили сам парус. Ес га толеба, Altele sunt primarii s-a fost, nu doar asta ne-a dat ca și reguli. Da? Titulea cosmologie și pădați în niște doar gandoleva. Este că ies gandoleva, voi opneva, rom, tu că în cea de dragața energeticul biuge s-a părut, dragața, în dragața, stați că spirul că-s monțe, și în de grovuri moctele s-a părut de evoluție. Dar,
Ai absidit, romel, marginal care este asco, handa la mutul de ven, dam sa curăculă, hablis parametri. Anu, ai absidit, ca sa cu gaz, mutul de ven, hablis parametri, dar nu mai știu ce gândul pe zgadă de teror, este aici cuadrat, iar este hablis parametri, plantis masă, iar te urăși. De fapt, plantis masă era are. Plantis masă e zare, este anu, e zare Newton's, e igive, iar azi Newton's constanta, anu Newton's cu inerteul și romăsați mie acum, mă rog. Ezigiver azi Newton's constanta, anu Newton's constanta, ezare tiga copilie și la tipa de aici. Magram, ai zi de masi sa ficiat vera, un probosem fie bulia, tu cu e fapt, elemente anul am zis că ești să zarom la genele, rată, micro, ești masa, ești lantis masa, ezare da, fluorbi, da, tihai sunt minus 8 grami, da, tot am evaluare, e fiu jodia mea asta, ai nis masa. Dar a doua e nici o masa. Imitor, Jäger, este gazul și Newton și Constant, dar sunt neore, ezare masa, ăla zem sub și au proiect. Anu. Maga zem sub și au proiect, ara se pot. Nu, Einstein este o rezpare, nu se pot. Deci, ezare, dar visi și vreo nebuni simpli de chitiare, și poate zem, țire și au proiect, doamna, imi ați patra și au proiect, ara se pot. Deci, și au proiect, cel pe tot, Marto, imi ați zis, ani, dar așa o zic, nu se pot. Ratoare zis, nici nu am închis. Îmi doresc eu nevătru. Ești la ASB, cu ăsta zboare. Mă le dau planis masa, de tot era să scrie cu debitul. Zic, planis masa... Deci, și emile, gata, să mă le dau, mi-a cum arăt, te uleți, rog, să elementul meu național este fizică și altceva, cum arăt, iar te uleți și Sina fizicare, vreau de RTI. Îți dau în loc că vreau RTI, mi-i te rog. Rogor, ce Sina fizicare, ne avei de loc. RTI, o dată ce mi le cauză mă, Sina fizicare, ți se am RTI. Și mă gândesc, ce mi le manzi le cauză mă, țamem și, Sina fizicare, țamem și, da, se șempe. Am RTI și, ce să vă amistă. Ho, ideea este o rezidit, de cred, tot de mult planchi smut miva, e zi aici bari, romeni, asta e și grijă, dar ce e de RTI. Pe rest, planchi smut miva, zi am niște oameni mut miva, ezare, cuantul mecanicului se vede. Da, mă bine, vizi ce grile, dar ce se vede RTR. Aia am te ulep și o țamă se vede în altă lucră. Mașini rafte, pa. O la fel, și emilia, mega uzomul țamă. Și mă gândesc, de energia, impulsul, ia se vede și emilia, și emilia, și emilia, anu. Masii se vede ulep, ezare, zic, era și emilia, și emilia, se vede ulep. Ezare, de ce emilia, am te ulep și gau marto, sig ze, mă gândesc, am ascuia, țamă și nu am sig ze, ezare, romeni, țamă și emilia, și da, ești aici, da, hlovi, da, tih hariskat, minus 20 cm. Ești aici, un țire si zoma, ce s-a zbo zoma, sam caroși, romelic ce leva ASEB-o. Ar, nu, automatură. Ești aici, ASEB zoma, ratena țire și eleva copilă, ce ne-am zis. Amazem țire, așa eleva copilă. Amazem țire, nici n-am rog, gard cu scom comare oba, romelic ce am caroși, dovăr dată. Ești aici, rodeza, sam caroși, șeikna, talina, co? Nu, ai și ele vă decontul, dar ai simte. Ai sfatul, dar mă hasi atevel simte. Aici dar mi-ți gătat toți. E clar, atât oare sunt un mic nouă anie simte, mi-i doar rog. Ii gzaunile, romeni, plantiți experiment, ma gazoma, a trebuit să mă arătă, am spus, gzaunile vii. Ii gzaunile vii. Ii gzaunile vii, modis introita, rodeza țamvaro, simte, ii vă dahlo, vii. Da, hlovi, dati hariskat, minus 25 cm. Anu, gacile li didi iko, vidre plankis zoma. Zek, uko kargat, kargat gazdi iko, zavaro, plankis zoma sta šedarevi. Ami tomari, zustat, ro, teoriul gamot lepi. Rome, li sam če heba, ja mu spektris, financiam ne tvoje vas. Mam teoriul gamot lepi, čo enče ulio vendot. Imi to ro. I manzile ze, manzile, romele, gațile din video, de plantis zoma, romele, ce am turit rog, cu esmis, cargat, în pantură în tuptul ație vis, rogor David Valot, gravitația de gamon din ăna, asta și mai. Da, ce s-am amisat, es gamon plebi, ați văd dacă muri și de ser zot, eu acum. Pagram, e fapt că am găsit, deja am așteptat o zile, hola, pagram, ați vrea să vă minuți o zi la cu centimetri, s-a ris, nu protonizoma, protonizoma, atomizgrupișe, mă duc la zi,
ასე ვაკი პროტონის ზომა არის დაახლოებით 10 ხარისხთან მინუს 15 სანტიმეტრი. ესე იგი ეს არის დაახლოებით 10 ხარისხთან 10 ჯერ ნაკლები ვიდრე პროტონის ზომა, ხო? ეხლა ესე იგი იმ დროიდან წამოსულ სიგნალებს დღეს უყურებს პლანკის სატელიტი. როგორ ხდება ეს? ეს როგორ ხდება ეს? განერა შეიძლება ეს რაღაც. ეხლა ეს ვიღაცა რო დაახლოებით ესე ეს ჯერ როგორც მესნეული ფანტასტიკა, ხო? მესნეული კი არა, ეს როგორც ფანტასტიკა, არამესნეული. მაგრამ არის აბსოლუტურად მესნეული მოძღვრება. გაზეთ ეს არის დამოკიდებული, ხო? რატომ? რატომ ხდება ეს? ხდება შემდეგ მიზეზის გამო. მოკლედ, ისევ ეს რო დაუბრუნდე ისევ ამ ფრიდმანის განტოლებას, ამ ფრიდმანის განტოლებას რო დაუბრუნდე, ეს ფრიდმანის განტოლება გეუბნება თქვენ, რომ სკალარულ ფაქტორს, ეხლა რაღაცა ძალიან დეტალებში რა თქმა უნდა შევძრები, არის სკალარულ ფაქტორს, ის ხო ფაქსება განისაზღვრება თქვენი მატერია, როგორი ტიპის მატერია გააჩნიათ სამყაროში. ეხლა თუ სამყაროში თუ მატერიას არ თვისება, რომ მას არ მოსდის გაუშვება, ხო, ესე იგი, საერთოდ როგორ არის, ბატარეის თვისება განისაზღვრება, ენერგიის წყაროს თვისებები განისაზღვრება, ეს მისი ერთწოდებული მდგომარეობის განმტკიცებით, ხო? მაგალითად, თქვენ ვიცით, რომ ვიზაც უსწავლე იდეალური გაზი, თქვა სკოლაში, იცით, რომ თუ მაგ იდეალური გაზი მარჩულშია, შეიძლება ჯურჯის მოცულობას გაუდი, შედარებით შესაბამისად სიმკვრივე დაეცემა, ხო? მაგალითად, იდეალური გაზის შემთხვევაში სიმკვრივე დაეცემა როგორც შებრუნებული მოცულობის, ხო? თუ გავზარდე მოცულობა, სიმკვრივე დაეცემა ძრესა. გუში მაგ და აგრეთ გაზის ნაწილაკები, ხო? ანუ გასაგებია, რომ თუ გავზარდე მოცულობა, სიმკვრივე შესაბამისად დაეცემა, ხო? და გაუშვება. ანუ მაგალითად იდეალური გაზი არის გარკვეული ყოფაცება. ასევე თუ მაგალითად თქვენ გაქვთ იდეალური გაზის ნაცვლად გაქვთ რელატივისტური ფოტონების გაზი, როგორც ჩვენ გვაქვს სამყაროში, მას მოდის შესაბამისად სხვანაირი გაუშვება მოდის ფოტონების გაზს. და ასე შემდეგ, ვიდრე უბრალოდ ფოტონების გაზი მოვა სხვანაირი გაუშვება ვიდრე მაგალითად წვერს, უბრალოდ ჩადოთ არარელატივისტური წვერი და ასე შემდეგ. მაგრამ არსებობს ერთი ძალიან მნიშვნელოვანი სუბსტანცია, გამონაკლისი, რომელსაც ჰქვია გაერთიანებული ვაკუუმური, ჩვენ ვუძახით ვაკუუმური ენერგიას. ანუ ეს არის სუბსტანცია, რომელსაც გაუშვება არ მოსდის ფაქტიურად. ანუ წარმოიდგინეთ, რომ გაქვთ ენერგია, თუ ბოთში რა წარმოიდგინეთ, კონდენსა და ეს წყალი, ხო? და ეს ბოთი რო გაუფართო, და შესაბამისად ეს წყლის სიმკვრივე დარჩეს იგივე. ანუ როგორც ბოთი ფართოდება, წყალი მეტია. აი ეს თვისება გვაქვს. ვაკუუმის ენერგიას ახს ეს თვისება მას არ მოსდის გაუშვება. ანუ მუდმივა ენერგიის სიმკვრივე. ეხლა თეორია, რომელზეც ნება გადაგია, რომელიც ფაქტიურად გვკითხავთ მე და ძალიან ბევრ სხვას, პლანკის სატელიტის მონაცემება, ეს თეორია ფაქტიურად დაამტკიცეს. ამ თეორიის თანახმად, რა იყო, რომ ძალიან ადრეულ სამყაროში ძალიან ადრეულ სამყაროში სუბსტანცია, რომელიც დომინირებდა სამყაროს ენერგეტიკულ ბიუჯეტს, იყო ეს ვაკუუმის ენერგია. რა ხდება ამ დროს? ამ დროს სამყაროს აქვს ეგრეთ წოდებული მდგომარეობა, რომელიც დროსაც სკალარული ფაქტორი ექსპონენციალურად იზრდება. ანუ ესე იგი, აი ეს მასშტაბური ფაქტორი პროპორციულია ექსპონენტს. ექსპონენტა განისაზღვრებს დრო, გამრავლებული რაღაცა ხაბლის მუდმივაზე, იმ დროის ხაბლის მუდმივაზე. Ну, სადაც ეს იმ დროის ხაბლის მუდმივა არის დაკავშირებული აი ამ კონსტანტასთან, ანუ ეს დროში გადაწერო როგორც ისე იყოს. ეხლა, რა ტიპის სიტუაცია არის? წარმოიდგინეთ, რა ტიპის სიტუაცია. ეს არის შემდეგი ტიპის სიტუაცია, როდესაც ყოველ დაუშვა თუ, ესე იგი, აი ზომა, როდესაც მე ლოგარითმი, ესე დააკვირდი 10 ხარისხთან -35 წამი. ყოველი 10 ხარისხთან -35 წამის მერე სამყაროს ზომა ფორმირდება. ექსპონენციალდება, ხო? ესე იგი, ეს ექსპონენციალური გაფართოება არის საოცარი სწრაფი გაფართოება. ანუ ყოველი დროის წარმოუდგენლად ცირე ინტერვალის მერე სამყაროს ზომა ფორმირდება.
აი ამ ფანტასტიკურმა გაფართოვებამ, ფაქტორები გაფართოვებაში აფეთქება საერთოდ, ხო? აი ესეთმა გაფართოვებამ გამოიწვია ის, რომ იმ დროინდელი სამყარო, რომელიც მაშინ იყო 10-25 წამის ზომის, ან 25-25 სანტიმეტრის ზომის, დღეს არის ის სამყარო, რომელსაც ჩვენ ვაკვირდებით. ესე იგი, სამყაროს მოუვიდა გაფართოება, აი ესე წარმოვიდგინოთ სამყარო რაღაცნაირად, როგორც ბურთი, გაფართოება მოუვიდა, რაღაც საოცარი გაფართოება მოუვიდა. ესე იგი, 10^25 - 25 სანტიმეტრიდან გაფართოვდა 10^28 სანტიმეტრამდე. 10^28 სანტიმეტრი ეს არის მასშტაბები, რომელსაც ჩვენ დღეს ვაკვირდებით ყველაზე შორეული მანძილის სამყაროში. სინათლის წელიწადში რო გადავაყვანო, ეს არის დაახლოებით ან დაახლოებით 10 მილიარდი სინათლის წელიწადში. 30 მილიარდი. ესე იგი, ეს არის ყველაზე შორეული მანძილი, რომელსაც კაცობრიობა ოდესმე დაკვირვებია. შეიძლება ეს იყოს საერთოდ ყველაზე შორეული მანძილი, რომელსაც კაცობრიობა ოდესმე დააკვირდება, იმიტომ რომ მომავალი თუ ასევე დომინირებული გახდა ძნელი ენერგიის რომელიც მოახსენე, მაშინ ეს მიიქნება ყველაზე შორეული მანძილი, რომელსაც ჩვენ შეგვიძლია დავაკვირდეთ პრინციპში. მაგრამ მომავალი გადავდოთ გვერდზე, ახლა წარსულ დავაკვირდეთ. და წარსული რა არის? ესე იგი, გამოხდა უზარმაზარი ფაქტორი. რამდენია 10^50 40 რაღაცა, ხო? 53 თუ რაღაც ესეთი ფაქტორი. მოხდა მასშტაბური სამყაროს მასშტაბის გაწელვა აი დროიდან დღემდე. კითხვა გაქვთ? ხო, ესე იგი, საოცარი მასშტაბებზე ლაპარაკობთ. ეხლა რა ხდება? როგორ გითხულობთ, ხარ როგორ შეგვიძლია ჩვენ დღეს დავასკვნოთ რაიმე აი სამყაროს შესახებ? აი პლანკის სატელიტი რა ზომა? როდესაც ლაპარაკი აი სამყაროდან დღევანდელ, ხო? პლანკის სატელიტი ზომას ეგრეთ წოდებულ კვანტურ ფლუქტუაციას, რომელსაც ადგილი ჰქონდა იმ სამყაროში. ეხლა ის სამყარო, იმ დროინდელი სამყარო, შეგიძლიათ ესე წარმოიდგინოთ. დღეს ჩვენ გარშემო გვარტყია კოსმოსური კოლიზია, ხო? ანუ მე დამკვირვებელი რო წარმოვიდგინო, ამ დამკვირვებელს ტრადიციულად მე უძავი ზიას და ზემოს ხოლმე. ეს იყო ზია. ესე იგი, ჩვენ დღეს გვარტყია კოსმოლოგიური ჰორიზონტი, იმიტომ რომ ყველა მიმართულები და ვღებულობ სიგნალს. რელიქტური გამოსხივებას, რომელიც ადრეულ სამყაროში იყო. და ეს კოსმოლოგიური ჰორიზონტი, აი ეს ზომა, არის დაახლოებით 10^28 სანტიმეტრი. ეხლა რო გადავახვიოთ თქვენ როგორც ფილმი, ხო? და დავუნდი ადრეულ სამყაროში, ეს მზია რაც დაინახავდა იმ ადრეულ სამყაროში. რა თქმა უნდა, ეს ადრეულ სამყარო არ იყო ძალიან სასიამოვნო ადგილი საცხოვრებლად მზიასთვის, იმიტომ რომ ზომა ამ ადრეულ სამყაროზე იყო მარტო 10^-25 სანტიმეტრი. ესე იგი, მაგრამ არ აღნიშნავდა, წარმოიდგინოთ ერთი სტუდიით, რომ არსებობს რაღაც ჰიპოთეტური მზია, რომელსაც შეუძლია 10^-25 სანტიმეტრი სამყაროში იცხოვროს. რაც დაინახავდა. დაინახავდა იგივე კოსმოლოგიურ ჰორიზონტს. მაგრამ სრულიად პირველ მიახლოებაში სრულიად ცარიელს. და მაგრამ ეს კოსმოლოგიური ჰორიზონტი იქნებოდა 10^25 სანტიმეტრი -25 სანტიმეტრის ზომის. იგივე მზია იყო სამაღლო სამყაროში. ეხლა ეს მდგომარეობა, რომელშიც ეს ჩვენი დამკვირვებელი, ჩვენი მზია იმყოფებოდა, ხო? რამდენხანს გაგრძელდა აი ეს მდგომარეობა? ეს უცნობია, ჩვენ არ ვიცით. მაგრამ ჩვენ ვიცით ბოლო დაახლოებით 60 ან 50 გაორმაგების პერიოდიდან ინფორმაცია გვაქვს იმ ბოლო 60-50 გაორმაგების პერიოდიდან. ნუ დაახლოებით 55 თუ რომ კაცრადული ლაპარაკი. რატო? იქამდე რაც იყო, მთელი ინფორმაცია სამყაროს გაფართოვებიდან წაშალა. ანუ რაიმე რო ყოფილიყო აი ჰიპოთეტური რაღაც, ასე ვთქვათ, აი ამ მზიას, ამ თავის სამყაროში, რომ მაგალითად ვიღაცა გარედან შეუყაროს მაგალითად რაღაცა წვერი, თქვა დრინჯის, ნუ დრინჯი არ არსებობს 10^25 ბაზარში. წვერი შეუყაროს, რა დაინახავს მზია, რომ ეს გამომრი იმის გამო, რომ ეს სამყარო ფართოვდება გიჟურად, ფაქტორებს ხდება,
ეს ყველაფერი გაიგავება 10-15 წამის მერე, მისი სამყარო იქნება წარიელი. გაიგავება ეს ყველაფერი. შესაბამისად, თუ რაიმე იმ სამყაროში არსებობდა, მაგალითად გზამდით, ხო? ის ყველაფერი წაშლილია კოსმოსური გაფართოების გარდა. ანუ გატანილია ჩვენი ჰორიზონტის მიერ. ის რაც დღეს არსებობს ჩვენი ჰორიზონტის შიგნით, არის ის გზამდილები, რომელიც ამ სამყაროში შეიძლება წარმოშობილი იყოს. აი ამ პერიოდის დამთავრებიდან დაახლოებით 55 გაორმაგების წრომდე. ხო, ესე იგი, ერთი გაორმაგების პერიოდი, ორი თქვა 10-35 სანტიმეტრი, ხო? ეს არის აშე ინფოლდინგებს უძახით, ანუ ერთი როდესაც სამყარო დაახლოებით გაორმაგდა, ხო? ესე იგი, აი ეს გაორმაგება მოხდა 55 ჯერ დაახლოებით სანამ დამთავრდა. აი ეს ინფორმაცია ჩვენ გაგვაჩნია. აი ინფორმაცია ზომავს სლაკის ატელი. გაზომა პროცესორი. ბანამდე W. Wilkinson-ის სატელიტი მაგაზომა ასევე პირველი იყო კოპი, რომელმაც შეესაბამი Cosmic Microwave Explorer იყო. ანუ პლანმა დააზუსტა Wilkinson-ის შედეგები. ფანტასტიკურად დააზუსტა. ხო რა ხდება? საიდან რა გზამილებზე იყო დამუშავე ამ სამყაროში? კომპიუტერის გიჟურა გარკვეულდებოდა. აქამდე შეიძლება ყოფილიყო 1000-ობით და 1000-ობით ეს გაორმაგების პერიოდი. ეს ჩვენ არ ვიცით, უფრო ინფორმაცია დაკარგულია. მაგრამ აი ბოლოში რა ინფორმაცია ჩაიდო? საიდან მოდის ეს ინფორმაცია? რა გზავნილია? ეს არის ეგრეთებული კვანტური ფლუქტუაცია. რას ნიშნავს კვანტური ფლუქტუაცია? საიდან კვანტური მექა ჩავდეს ჩვენი სამყარო არის კვანტური. რაც იმას ნიშნავს, რომ მიკროსამყაროში კანონები აქვს ალბათური ხასიათი. ანუ გამუდმებით მიკროსამყაროში ხდება ფლუქტუაციები. ეხლა ეს ფლუქტუაციები ხდება იმიტომ, რომ არსებობს ვთქვათ რამდენიმე მიზეზია, მნიშვნელოვანი მიზეზია, ერთ-ერთი მნიშვნელოვანი არის ეგრეთ წოდებული ჰაიზენბერგის გამომრავლების პრინციპი, რომ თუ თქვენ ხართ ძალიან პატარა კუთში გამომწვეული, ხო? აუცილებლად იქნება გამოზრდელობა იმისით, როგორ შეგიძლიათ თქვენ გაზომოთ კოორდინატის სიდიდე, ხო? და ასე შემდეგ. თუ დროში ხართ გამომწვეული, ენერგია და ასე შემდეგ. მოკლედ, ანალოგია გავაკეთო, აი ყველას მიგიდია თურთან ნიჟარა, ხო? და ხმაური ეს მიჩიგი. ეხლა რა ხდება ეს ხმაური რატო ის ну ту азе вот ту сорат нахуй нет скорость физикис из курси мау ригизмис имитор из реза как бы резонансული газлиერება ხდება გარკვეული სიხშირეების ხო ესე რა ხდება რა გარკვეული ხმაური რომელიც არსებობს ვთქვათ მე მგონი ერთერთ და სწორი მაგას ფაშორის ფინალ ლექციაზე რომ სისხლის ხმაურია ვთქვი შეიძლება სისხლის ხმაურია შეიძლება პარამი გამაძიებელი მოკლედ რაღაცა ამოსავალი გამაძიებელი არსებობს და მე მიგიერდება, რომ რეზონანსში მოდის აი ამის ნიჟარის ნიჟარის ეჩერება, ხო? ეხლა რა შეიძლება? ეს მოგვე. რა შეიძლება ეხლა იმას გაგვია? ადრეულ სამყაროს, აი ადრეულ სამყაროს დაახლოებით ამ ნიჟარასავით და მაგრამ გამდიზიანებელის როლს იქ თამაშობდა ეს ეგრეთ წოდებული კვანტური ფლუქტუაცია. ანუ რა ხდება? გამუდმებით ამადრეულ სამყაროში წარმოიშობა რაღაც ფლუქტუაცია, რომლის სიხშირე, ანუ რომლის ტალღის სიგრძე არის დაახლოებით 10-25 სანტიმეტრი. ეს ფლუქტუაცია წარმოიშობა გრავიტაციის გამო. და შემდეგ აი ეს პროცესია წარმოიშობა იმ ძუძას იჭიმება სამყაროს გაფართოების გამო. ხო, ესე იგი რაღაცნაირად სპექტრი მუშაობს ესე. ანუ უბრალოდ როგორ დავხატო, მაგრამ აი ესე იგი სულ ხდება წარმოშობა ამ ფლუქტუაციებს და შემდეგ მისი ტალღის სიგრძე იჭიმება. და დღევანდელი არის ესე იგი ეს ტალღის სიგრძის გაჭიმა ხდება 10^-25-დან 25 სანტიმეტრიდან 10^-28 სანტიმეტრამდე. ესე იგი რა გაკეთდა სამყაროს გაფართოება? სამყაროს გაფართოება გარდა ის რომ ეს კვანტური ინფორმაცია რომელიც ჩაწერილი იყო ადრეულ სამყაროში კვანტური რაღაცა სასწავ წარმოუდგენლად პატარა მანძილებზე, ხო? დაჭიმა. აი როგორც კინოს პროექტორი როგორც აკეთებს, აი ეს პროექტორი როგორც აპროექტირებს დიდ ეკრანზე, ხო? დაჭიმა ეს ტალღები და დააპროექტირა ფართო ეკრანზე. ფართო ეკრანი რა ძევანდელი ჩვენ სამყარო. ესე იგი, ამ ტალღებს, აი ამ ტალღებს, რომელიც კვანტურას წარმოიქმნენ, დღეს აქ 1.25 სანტიმეტრის ზომა. დაახლოებით, ხო? და აი ამას აკვირდება კობის სატელიტი. ეხლა როგორ შეიძლება ჩვენ გავიგოთ? Ну, კარგი, ძალიან ფანტასტიკურია, ესე იგი ამას და. ეხლა რა არის ეს? ეს ტალღები არის ზუსტად იმის მიზეზი, რატომაც შეგვარსებო.
am dat ocazie zgarii de ce să arătă avia să văd. Gata, primi doar, dar tu ești, rom. Samparul zgabar tu e ba. Cliana, guida, de bismer, are doar o nebans, samparul zgare. Ce să vă zice, dai zi, am mas mere, dați zis period, dam ca da. Ca pe tu e ba, spom. Am zis, așa cum o încendă, samparul și romel zare, sau tra de doar o ani, dar sau tra de doar o ani, samparul și structurii șegnă de anți de linie. Structura lui șegnă, ce ani structură, grado șegnă, gravitație zgam, spom. Gravitația și de la are doar o nebans. Rom, moftez condensații, condensații, centre, dar mă înșoastă și aici, când galactică, de structură, de bază, vascul, de bază, centre, hop, ce-i nu, dar de ce nu, doar vascul, ce cam urmă. Ai, mă gândesc, ce-i nu, atome, hop, ce-i nu, ce-i nu, ce-i nu, ce-i nu, ce-i nu, zine elemente de gaz, goaf, ce-i nu, da? E spălă pe realist, am adresa aici, în chiar, ca o lini, vascul, și mie. Anu, de bismer, ce-i nu, zine, zine, ce-i nu, ce-i nu, ce-i nu, ce-i nu, zine, atome, hop, auzi, vă, vascul, și e cam urmă. Anu, pirueli, tau, vascul, mai zgada, harces, da, ezek ez arperi am dagori arikneboda es fluktuatsiebi ro arsebobs. Ai ame amats gamorchu tsarmushebo. Ezek ekha gasegide radia mishnolovani amis gageba nu dramen mesmierebs. Ekha arteba. Ekha rogor shero magro chven es storia es hipoteza asetsva tu art, kho? Ekha ami shemotma rogor steba. Ami shemotma steba shemde gnaida. Ezek es spektri datul lichna, da, nații ne-a stărâmă tolipi, anu, rau de domina. Ecole, raște fac, raște domina fac. Ese ghi, poti trebuie să dau ogeam, ese graviți, viți într-o țamă roșie, o ese periodilor, ese partul de vădă, exponențelor strafat, negri, șemdec, fluctuație de țamă și obotă, dar șemdec este periodul de amtăr, dar nu, de rația, ca să ghi eu, doamnă, pentru că ne-a fac un moment, dar nu, doar că, pe dau, din țamă, scop, ეგლა ეს პერიოდი რო არ დამთავრებული ხო? ეს სპექტრი ფლუქტუაციების იქნებოდა ძალიან ერთგვაროვანი, ეგრეთ წოდებული ხელის სპექტრი ქვია, ჰარისონ ზელდოვიჩის სპექტრი ქვია. ხელის სპექტრი. Ну, სპექტრი разные, პირველი გაგები, რა, როგორც აი მუსიკალური სპექტრი გვაიყო, ხო, რა, სიმფონია. Ну, что ты себе, это იქნებოდა რა, გარკვეული სიმფონია, შეძერელი აი ამ ფლუქტუაციებში, ხო? მაგრამ იმის გამო ეს პერიოდი აუცილებლად დამთავრდა, ვიცი, რომ დამთავრდა, რომ ასე, ხო? აუცილებლად აი ამ ხელის სპექტრიდან იქნება არ უნდა იყოს გადასა. ესე იგი, მთელი ინფორმაცია აი ამ დამთავრებაზე ჩაწერილია აი ამ ხელის სპექტრიდან გადასაში. ესე იგი, ესე რომ წარმოვიდგინოთ, წარმოვიდგინეთ ესე რომ არის ნაწარმოები რაღაცა მუსიკალური რა, მაგალითად რაღაცა რა ვიცი, ფარისონა, ხო? ყველ. და თქვენ თეორია გეუბნება დრო. ესე იგი, არის გარკვეული ნაწარმოები მუსიკალური, რომელიც სატელიტმა უნდა გაზომოს. Toare sonata, moi spinos, magram, aris gargouli gadahra am toare sonata. Anu, aris parametri, romel zahasiate, ramdena, unda gadahri lihos, isa, moi spin, toare sonata. Am gadahri, zmatasiate, zetoteba spectralul indexi, anu spectralul indexi, gansfoada, ertida. Ese, tu, spectralul indexi, patarea inzi zahian, tu spectralul indexi, aris ertian, mașii moi spin, toare sonata, gusta, და თუ სპექტრალურ ინდექსი ცოტა გადახრილია ერთიანზე, მაშინ მოიწმეთ ცოტა განსხვავებულ სიმფონიას. ესე იგი, მთელი აი ამის მთელი მუღამი არის ზუსტად გადახრა. ერთიანი არა, გადახრა ერთიანთან ფიქსან მოყოლება ფაქტორი. ესე ყველაფერი ინფორმაცია ჩაწერილი არის აი ამ გადახრაში. ეხლა ეს გადახრა გამოწვლილი იქნა 80-იანი წლების დასაწყისში, პირველად დაბრილი იქნა ეგრეთ წოდებული სტაროგინსკის ინფლაციური მოდელი იყო პირველი მოდელი, რომელიც და ინფლაციური მოდელი აი ესეთი ტიპის, რომელიც დაიწერა თეორია, ეგრეთ წოდებული სტაროგინსკის მოდელი. აი მოდელის ბაზაზე დაფრილი იქნა ორი მეცნიერის მიერ, ესენია ჩიბისოვი და უხანოვი. უხანოვი და ჩიბისოვი. და სამწუხარო ჩიბისოვი გარდაიცვალა, ვერ მოესწრო თავისი შედეგის პრიმოს. და მოკლედ მათ გამოიწვალეს რა, ესე იგი მათ დაიწვალეს სპექტრი და არა მარტო დაიწვალეს, არამედ მთელი ტექნიკა განავითარეს, როგორ უნდა მომხდარიყო ამ სპექტრის გამოკვლა. ეხლა ეს ტექნიკა დღეს იმდენად გავრცელებულია, რომ ეხლა მე შევიდე ავიღოთ სარცი და დაფაზე გამოვიყვანო მთელი ეს ადრეული სამყაროს სპექტრი, მაგრამ იმ დროისთვის ეს ცნობილი არ იყო, რა თქმა უნდა, ხო? ეხლა როგორ იყო? Ecco, ma abbiamo visto le stesse spettralori indexi. Da spettralori indexi, mi ricordo, mi
დაბორი გერმირე 0.35-მდე და მერე რაღაც. ხო? ახლა ამის მერე, ხო, ბევრჯერ მოხდა. ეს რა თქმა უნდა, თავი მისცევა აი ამ გამოთვლის იყო ის რომ მათ ეს ტექნიკა განავითარეს. ანუ პრინციპული აქ იყო, რომ სპექტრალური ინდექსი 1 არ შეიძლება იყოს. უნდა იყოს 1-ანი და გადახრა ახლოს 1-ანთან, მაგრამ გადახრა უნდა იყოს. ეს იყო პრინციპული. ეს ტექნიკა რა თქმა უნდა, თქვენ შეგიძლია მიუგენოთ სხვადასხვა ინფლაციურ მოდელებს. ანუ ის მე ბევრი თეორია შეიძლება ყოფილიყო. ამის მერე რა თქმა უნდა მოხდა გააზრება იმის რამდენად მნიშვნელოვანია ეს ინფლაციური თეორია. Ну, მთელი რევოლუცია მოხდა აზროვნებაში აგრესორებული ბუსის შრომის შემდეგ ამერიკელ მეცნიერებს. და მთელი ასე ვთქვათ, ეს მთელი მიმართულება ჩამოყალიბდა. საოცრად აქტიური კოსმოლოგიური მიმართულება, სადაც ხალხი უყურებდა სხვადასხვა თეორიებს ინფლაციის და ასე შემდეგ. ეხლა რა მოხდა პლანკის სატელიტის გაზომის შედეგად? პლანკის სატელიტმა გაზომა სპექტრალური ინდექსი. რამდენი სპექტრალური ინდექსი? ზუსტად 0.35. ანუ საოცრად რა მოხდა ისა, ეხლა პრინციპში, ხო, 0.35 რო ყოფილიყო ფუნდამენტურად, ეხლა ეს ისევ ამ თეორიის პრიორი იქნებოდა, მაინც უბრალოდ იქნებოდა გასაგები, რომ ის საათი რომელმაც გააჩერა ეს გაფართოება 21°C. თავისთავად ძალიან საინტერესოა, რომ პირველივე გამოცვლას დაემთხვა. აი ეს 0.35 ეს ინდექსი. ესე იგი, ახლა ეს რა ნიშნავს? ეს ნიშნავს შემდეგს, რომ ესე გაბრებს ამყაროში, როდესაც სამყარო დასაგი არის 10^-ზე -35°C და ზომა არის 10^-25°C, საერთოდ რა მასშტაბებზეა ლაპარაკი, ხო გავიაზროთ. არის რაღაცა სპექტრი ჩაწერილი სამყაროში კვანტური ფლუქტუაციების. ეს სპექტრი ჩვენ შევიძლია გამოთვალოთ დღეს. და ცაში იკითხება, როგორც გადახრა 0.36 აი ამ სიმფონიიდან, სიმფონია თუ რაც არის, მუსიკალური ნაწარმოებია, ხო? და სიმფონია იყოს არა. ესე იგი ზუსტად იკითხება, როგორც 0.36 და მიახლოებული, ანუ 4%-ია განსხვავება, უნდა იყოს 4% განსხვავება, ესე იგი ვიღაცა უკრებს ასრულებს ამ მუსიკალურ ნაწარმოებს და დაახლოებით 4%-ში იქნება განსხვავება აკორდებში, აი ამ ორიგინალურ ნაწარმოებთან. ამას აკვირდება ეს სატელიტი. ეხლა ის რომ ამისი ის რომ ასე ვთქვათ გადაამეტო ამისი მნიშვნელობა ძალიან ძნელია. ალბათ ჩვენ ამის მნიშვნელობა რამდენი მნიშვნელოვანია ეს აღმოჩენა ჯერ კიდევ არ გვესმის. ამისი როლის გადაამეტება ძნელია. არამედ არ გვესმის ესე იგი ზოგადად ფართო საზოგადოებასთან ჯერჯერობით ეს მესეჯი ესე არ გავიდა. რა თქმა უნდა ეს ამაზე დიდი ბუმი იყო და ყველა ყველა საერთაშორისო გაზეთებში გამოქვეყნებული და დიდი ამბავი, მაგრამ მაინც ეს არ არის იმენა გაზრული რამდენი მნიშვნელოვანია ეს შედეგი, ხო? ესე იგი საერთოდ რაზე გვლაპარაკი, რაზე შეიძლება დღეს კაცობრიობა მილაპარაკოს, ხო? აი ამ თავის ისტორიასთან დაკავშირებით. ეს არის ერთი მნიშვნელოვანი აღმოჩენა, რომელიც მოხდა აი ამ ბოლო ორი წლის განმავლობაში. უბრალოდ პლანმა ახლა გაზაფხულზე მოხდა, ეს პლანის შედეგების გამოქვეყნება, ანუ ის ძალიან ახალია ეს შედეგი. რა თქმა უნდა, ტელეგუმი გამოიწვია. რა თქმა უნდა, სატარალო დაგინიშნა ასე ასე გარკვეული პრემიერებით და ასე შემდეგ და ალბათ უფრო მეტი იქნება. ეხლა რა შეიძლება ესე იგი ძიდა ეს გადახრა ინფორმაცია ზიძლება უხეშეთროთ ეს მუსიკალური ანალოგია გავაკეთეთ რა ესე იგი მოდი ესე ვიტყოდი რა ესე იგი თუ შემსრულებელი არის მემარჯვენე მარჯვენა ხელიანი გადახრა მაგლებია იმას და საციერკო არის შემსრულებელი ხო მაშინ გადახრა ზემოთ არის ანუ ну უფრო მეცნიერულად როგორი გასაკუთრებით ეს ინფორმაცია ზიძლება პოტენციალზე პოტენციალი, აი მოგვიყვი საათი, რომელმაც გააჩერა ეს ინფლაციური გაფართოება, აი ამ საათის სტრუქტურაზე იძლევა ინფორმაციას. ანუ საათის ზამბარა, როგორც პოტენციალი, ესეთია, თუ ესეთია. აი მაგაზე, ანუ გურტულა მოგორავს ესე, თუ მოგორავს ეს. არა, რა თქმა უნდა, სამხარო სხვას მიიღებს, საკითხი იმაშია, გადახრა რო ყოფილიყო ერთიდან რა თავი იმისთვის რომ სამყარო მიგოღო რაც არის გარდაუვალია რომ იყოს გადახრა მოკლედ იყოს ერთთან ახლოს და რაღაცა გადახრა ხარ ფაქტად და პატარა გადახრა იყოს
პრინციპში გასხვავებული სამყაროები არ იქნებოდა, იმიტომ რომ იქაც იქნებოდა გალაქტიკები, პლანეტები და ასე შემდეგ. ანუ სპექტრი, ფლუქტუაციები საკმარისი იქნებოდა, რომ შეეგონა სტრუქტურა. შესაბამისად, რა თქმა უნდა, ზუსტად იგივე არ იქნებოდა. ანუ, მაგრამ ეს პარამეტრი ნაკლები ერთ-ერთი ნაკლებზე ეს სიცოცხლისთვის არ იქნებოდა პრინციპულად განსაზღვრული. ისეთი რიგი ისეთ სამყაროში შეიძლება სიცოცხლე ჩამოყალიბებული. კარგი, ესე იგი მეორე იმას მაშინ ძალიან მოკლედ ვიყო, იმიტომ რომ ერთ საათზე ვულაპარაკობ და ესა მეორე ამოჩენა რაც შეეხება ეს არის ფიქსის ნაწილაკის ამოჩენას. ფიქსის ნაწილაკის ამოჩენა საერთოდ ჯოგეს ამ ცალკე ლექციის ჩატარება, იმიტომ რომ ეს არის ასევე ძალიან მნიშვნელოვანი. უბრალოდ ვიტყვი, რომ ეს ფიქსის ნაწილაკის ამოჩენა ასევე არის მეცნიერული კრიმბი, იმიტომ რომ მეცნიერული აზრის კრიმბია, როგორც ეს. ვინაიდან ფიქსის ნაწილაკის ამოჩენა იყო ნატირას ფიქსის ნაწილაკი იყო ნატირას წარმოქმნილი 70-იანებში და ეს მისი არსებობა აუცილებლად განპირობებული იყო იმით, რომ სამყაროს უნდა ქონოდა სუბსტრუქტურა დაახლოებით 10 ხარისხთან მინუს 15 მანძილებზე. ფიქსის მანძილებზე არის დაახლოებით 10 ხარისხთან მინუს 15 მანძილებზე. სამდინარი. ეს არის დაახლოებით ფიქსის ის ტალღის სიგრძე, რასაც ფიქსის კომპონენტის ტალღის სიგრძე დაახლოებით, ხო? ფიქსის ნაწილაკის მასა არის დაახლოებით 125 ატომი კერი. გიგა ელექტრონ ვოლტი. ანუ ეს დაახლოებით ფაქტორი 100-ით, ფაქტორი 125-ით უფრო მძიმეა ვიდრე პროტონი. ეს ნაწილაკი. ეხლა იმისთვის დრო არ რჩება, რომ მე დეტალურად მოყვა ეს ფიქსის ნაწილაკის ასე ვთქვათ. იდეა, მაგრამ მნიშვნელოვანი არის, რომ ეს არის ჩვენი მახასიათებელი სუბსტრუქტურის. ანუ ის გვაჩვენებს, რომ სამყაროში აი ამ მანძილებზე აუცილებლად არსებობს სუბსტრუქტურა, რომელიც განსაზღვრავს აი ამ ელემენტარული ნაწილაკების ფიზიკას, რისგანაც ასევე ჩვენ შევკრიბეთ. და მაგითი იყო ძალიან მნიშვნელოვანი ამ ნაწილაკის აღმოჩენა. ხოლო თეორიაში ეს არ არეპარებოდა, რომ ან ფიქსი ან რაღაც მისი შემცვლელი უნდა ყოფილიყო აღმოჩენილიყო, შეუძლებელი იყო სუბსტრუქტურა არ არსებულიყო. მაგრამ რა თქმა უნდა ექსპერიმენტულად ეს ამისდებნა ხდებოდა და ეს არის ექსპერიმენტული მეცნიერების ძალიან დიდი ტრიუმფი. და ფაქტობრივად მაშა საოცარია, ესე იგი რა წარმოიქმნება, ეს ამაჩქარებელი ხო? ეს არის უზარმაზარი მანქანა, რომელიც არის შედეგი უამრავი ფიზიკოსის, ინჟინრის გაერთიანებული შრომის, ხო? ეს ფიზიკის საზოგადოება არის აბსოლუტურად ინტერნაციონალური, ესე იგი უამრავი სხვადასხვა ტრანსის ნაციონალობის ადამიანი მუშაობს ათასობით და ათასობით და ეს ამ ხელოვანთან ერთად აწყობილი მუშაობს ათი. ესე იგი ერთი შეხება მომდა თავიდან, რაღაცა ავარია იყო და მორჩა იმის მერე საათივით მუშაობს. ეს მართლა თავისთავად არის წარმოუდგენელი, რომ აი ესე საათივით მუშაობს ეს მანქანა და პირველივე ასე ვთქვათ შედეგი მოიტანა აი ეს ფიქსის ნაწილაკის აღმოჩენა. ამიტომ ну, რა თქმა უნდა, ეხლა ეს ყველა ძალიან დიდი ინტერესით ადამიანის თავის გამოხდება შემდეგ ამ ამაჩქარებლებზე და ასევე დიდი ინტერესით მოველით შემდგომ პროექტებს ან კოსმოლოგიური პატენტების მიმართულებით, რომელიც ადრეულ სამყაროს შეიძლება. მაშინ ამის გამოხდებით ფიქობია უბასოსებით. Да. სადაც უფრო როგორც გავიგებ მომდა, შემეურად გითხავთ ასე რომ აინტერესებს. ანუ დაიწყო გაფართოება და მე რაღაცა მიზეზის გამო დამხარდა და აი ამ თემებს უგავარებამდე მოვიდა სამყარო. ანუ რა გამოწვევი მიზეზები შეიძლება არსებობდეს, ან რამდენად არსებობს იმის ალბათობა, რომ გააგრძელოს ასე რომ გაფართოება. კიდევ მოხდეს რაღაცა მსგავსი არ ორმაგდება ზომაში არც ერთი წამის მერე
იმისთვის, რომ ჩვენ სამყარო დონეში გაორმაგდეს, მინიმუმ უნდა ვიცადოთ 15 მილიარდი წელიწადში. აი 15 მილიარდი წელიწადის შემდეგ ჩვენი სამყარო დაახლოებით გაორმაგდება ზონაში. ესეთი ტენდენცია დღეს. ხო? ეხლა რატომ იყო ადრე გაცილებით უფრო ძლიერი გაბატონების რეჟიმი და რატომ არის დღეს უფრო სუსტი? Pasul pe șemne, imitorul. Vacuum este energia, romelica, adre, ჩვენ adre, paharitorica, daisha. Titon este vacuum, iată, daisha, elementarul nostru, dacă ești romelica, ești romelica, ești romelica. Am ce ești daisha? Am o pierdere, care e bine, am o viață din vacuum. Ești vacuum, daisha, la apă, stai, și dar nu ești elementarul nostru, dacă ești romelica, ești romelica. Nu, ce am zis, ca să mă dau, ești romelica, ești romelica, ești romelica, ești romelica, ești romelica, ești აგრეთ ეგ მოხდა, მაგას კი ეგრეთ წოდებული გადაცხელება. ესე იგი, ეს შემდგომ ეტაპზე, რომ ეს ამწუხარ დამთავრდა, რომ მელაპარაკე, მაგრამ შემდგომი ეტაპი არის ეგრეთ წოდებული ცხელი აფეთქების ეტაპი. მაგას ესე გვია ისტორიულად, რომელიც ასევე ძალიან კარგად არის შემოწმებული. ანუ მაგალითად, ფაქტორი დაუშვათ აი ეს მომენტი, როგორ მოხდა ვირტუალის წარმოშობა. ეგრეთ წოდებული ნუკლეოსინთეზი. ეს ფანტასტიკურად ემთხვევა თეორიული წინასწარმეტყველები, ემთხვევა იმას, რასაც ჩვენ აღვიძებთ. ეს ეგ შემდგომი ეტაპია. ახლა რა შეიძლება მომავალს? დღეს ვიზარდი რომ იმის გამო რომ ზაფხულში არსებობს ბნელი ენერგია, ესენი არსებობს 70% ენერგეტიკული ბიუჯეტის, რომელიც იქცევა როგორც ვაკუუმი, როგორც ამადრეულ ზაფხულში, აქტიურად შევდივართ იგივე გაფართოების ფაზაში. ოღონდ ერთადერთი ეგ არის რომ თითონის დრო, გაორმაგების დრო გაცილებით უფრო დიდი. ამიტომ ესეც ზაფხულში ჩვენ გაცილებით უფრო კომფორტულად შეგვიძლია ვიცხოვროთ. Nu, tavi zdrob. Ema ramohteba, zalia șorul momoș, ho? Zalia șorul momoș, ramohteba, gansas bulia, ne damo kide bulia, și antec factor. Ese ki, ese rogu fece droga o ketro. Scala uli factor, do tavu factor, ogor trois funcția, ho? Ese ki, arse top, sa, ne rupi arse top, sa mi tipi sam paromet. Ese ki, sam paro singur, de șere bai os nuli, da de piti anu armohte, ho? Ai mis mijlă de zamparos, mă uvoi sani regimii absolut. Rodisat. Erti regimii, rodisat, zamparo mi-a fost, știam, ați gargo un critic cu zvoar, să șem de colapsi mă uva, să da brunde la insat, când vom are uva și, uva și ei cum șeva. Neori are, dar da, ce neori regimii, rodisat, dar arăt un colapsi al mă uva. Să zic, ca partea undeva, hipermodură, an, clat. E clar, ai sari, azi tot gam copii, zvruli, rodisat, zamparo are, e ca trece, ce ne da purebe, cu ce ne rom, სამყარო არის ძალიან ზუსტი მიახლოებით წელი. დაახლოებით 1000-ზე სიზუსტე. ახლა ზუსტად არ ვიცი რა თქმა უნდა, იმიტომ რომ ზუსტი გაზომვები და ზუსტი გაზომვები შეიძლება არ ვიცი. ამის შეჭა შეგვიძლია მარტო გვარი დავაკეთოთ. ანუ პრინციპში არსებობს ვარიანტი, რომ სამყარო იყოს ზუსტად წელი. ماشي, ამ შემთხვევაში სულ გაბარდოვდება და არასდროს კოლაფსი არ მომგვა და შევალთ ესეთ რეჟიმში, როდესაც ყოველი 15 მილიარდი წლის მერე ზომა გაორმაგდება, გაორმაგდება, გაორმაგდება. Ახლა პერსპექტივა ცივილიზაციისთვის მასეთ რეჟიმში ხალხი უკვე დარდოს მაგაზე როგორია. ხო? და საკმაოდ საინტერესო პერსპექტივაა. ანუ მაგალითად დავუშვათ ესეთ სამყაროში ჩვენ ენერგეტიკული სიკვდილი მოგვიწევს თუ არა. რატო? იმიტომ ეგეთ სამყაროში რა მოხდება? ჩვენი უახლოესი ჯგუფი, ჩვენ ვაკრე გარშემო, ხო გალაქტიკა მაგალითად. საბოლოოდ გამოვეყოფით ცალკე, დანარჩენი ყველა გაიგვება ამ ჰორიზონტის სიკვდილი. ეს ეგ რამისა საბოლოო ჯამში ნუ ტელესკოპიდან აკული რამის დამისა ბოჟენ ფოში სულ პროდუქტი დავნებდება და არში ნუ არის მე ვიქნები ჩვენი გალაქტიკა თქვა და შეიძლება რამის ხე აბა ვიღაც ახლოს აფეთქები ცალკე ეხლა ამ ასეთ სამყაროში არსებობს თუ არა ენერგეტიკული სიკვდილი ანუ იმიტომ რომ რა თქმა უნდა საცხური ენერგია არ იქნება თქვენთვის და ნუ შეიძლება მისა ცივილიზაცია შეუულია თუ არა იარსებს საცხური და ამაზე ძალიან ძალიან სერიოზული და ძალიან ძველი ხალხი ფიქრობს თავისუფლებას და სხვა. მაგრამ და საკმაოდ საინტერესო სპეციალისტი. იმიტომ რომ მაგალითად თვითონ იმის განსაზღვრებას რას ნიშნავს ცივილიზაცია, რომელმაც შეიძლება უსაცხო დიარსებს დრო, ხო? არატრივიალური. საბოლოოდ მეგონი ფრიდან დაისვანის განსაზღვრება ეგეთი, რომ ცივილიზაცია ეს შეგვიძლია გავხსნათ, რომელსაც უნდა სწორ დრო შეიძლება იარსებოს, არის ის ცივილიზაცია, რომელსაც შეგვიძლია ქონდეს უსასრულობა რაოდენობა ფიქრების. ხო, ესე ფიქრები გავზომოთ, არსებობს, ხო? ეხლა შემდეგ საკითხი ეგრეა, რომ შეიძლება თუ არა ცივილიზაცია, რომელსაც აქვს სასრული ენერგეტიკული ბიუჯეტი, უსასრულო რაოდენობა ფიქრების იფიქროს. ხო? ნუ, ასე იყო ეგეთი, რომ პრინციპში შეიძლება თუ
Pikrebs, pikrebs ძალიან დიდი დროის ინტერვალებით. ესე იგი, ერთხელ გავიპიკრებ, მე აღარ, მე ძალიან დიდი ხან დაუზოზებს მე ნოჯი გავიპიკრებ და სულ გავსულებ გავდი ამ დროის ინტერვალებით. ანუ რაღაცა ანაბიოში ჩავიდეთ და თქვა, გავიპიკრებ და ანაბიოში ჩავიდეთ მე რაღაც. არა. აღმოჩნდა რომ ეს არ მუშაობს, იმიტომ აუზერა შეიძლება ანაბიოში და გამოვიდა. აუზერას ენერგია უნდა და ასე შემდეგ. ნუ ყველა და საინტერესო ნაკრებია. დები არა, საინტერესო ისაა ძალიან. ხო, ნუ მეორე ის ხდება. ანუ ეგ არის დღევანდელი სურათი უკვე გეგეთი, რომ სამყარო დღეს მან მაგ რეჟიმში შევდივარ, როდესაც ყოველ 5 მილიარდის მეტი მერე ფართობდება. ფართობდება კი არა, ფორმანდება. კითხვა შეიძლება? კითხვა. ხო, ის დაუშვებია 1 2 ფიქსის ვერთანდაა. დიახ. ხა, როგორც ვთქვი, ელემენტარული ნაკლებს აქვს მასაც ორგანოები და სხვა ფიქსის ველი. დიახ. სამყაროს გაფართოების შემდეგ თუ არის იმის შანსი რომ ფიქსის ველი თავშობდეს ასე თქვა და ეს ფუშეთს ელემენტარული ნაკლებს. ხო, ანალიზური კითხვა ყველა შორის. კითხვა შემდეგი რომ ესე იგი, საერთოდ ელემენტარული ნაკლებს მასა გააჩნიათ მასა, ეს იმ ელემენტარული ნაკლებს რომ დავაზუსტოთ იმ ელემენტარულ ნაწილაკებს, რომლებიცგანაც ჩვენ შევგებით, დანაგეძულებული ელემენტარული ნაწილაკები სტანდარტულ მოდელში. ან მაგალითად, ელექტრონი, კვარკები, მათ გააჩნიათ ელემენტარული მასა, იმიტომ რომ ისინი ფიქსის ტბაში ბანაობენ. მაგრამ ხილავთ მოვიყოთ ჩვენ, იმიტომ რომ რა ხდება? ჩვენი მასა ძირითადად, ხო, მოდის კვანტური ეფექტებიდან. ანუ პროტონს მასა გააჩნია არა იმიტომ რომ ფიქსის ველი არსებობს. პროტონი შეიძლება მასიური იქნება. იმიტომ პროტონს მასა გააჩნია ბმის ენერგიის ფაქტორი. კვარკების მასა არის ფიქსის ველთან. ასე რომ, გადაღარ მოისმენთ ხოლმე ზოგად პრესაში რომ ფიქსის ველი არის იმიტომ რომ მასა არსებობს, იმიტომ რომ ფიქსის ველი ეგ არ არის სწორი. არსებობს გარკვეული ელემენტარული ნაწილაკების მასა იმის გამო რომ ფიქსის ველი არსებობს. რა თქმა უნდა, ფიქსის ველი რო არ არსებობდეს, მაგალითად ელექტრონი იყოს უმასო და კვარკი ჩვენ არ მიარსებებდით, იმიტომ რომ არ არსებობდა და არიარსება ქიმია იმ სახით, რასაცაც ჩვენ ვჭირდება. ეხლა ანუ ესე შეგვიძლია წარმოვიდგინოთ, რომ ფიქსის ველი ეს არის როგორც თქვა, რომელშიც ეს ელემენტარული ნაწილაკები მოძრაობს, როგორც თევზები. და იმის მიხედვით, რაც უფრო ძლიერად არის მომული ამ ფასთან, მით უფრო დიდია მასა ამ ელემენტარული ნაწილაკების. ეხლა საკითხი იყო შემდეგი, ხო? და თუ სამყარო ფართოვდება, ფიქსის ველი შეიძლება გაუქშოვდეს და შესაბამისად ეს თვა დაიწრებს. და ელემენტარული ნაწილაკების მასა დაიწრებს. და გაიგეთ. პასუხი მათ თქვაზე არის რომ არის უარყოფითი. ანუ ჩვენ ვიცით რომ ფიქსის ველი არ მოუვა გაუშვება და ნაწილაკის შესაბამისად ნაწილაკის მასა არ შეიცვლება. საიდან ვიცით? ვიცით შემდეგიდან. ვიცით, ვინაიდან ფიქსი ძალიან მძიმეა. ფიქს როგორია, მაგალითად თითო ფიქსის შეშფოთება, ანუ როგორ არის? წარმოიდგინეთ, არის თქვა, ხო? თვითონ ფიქსის ნაწილაკი რაც წარმოაჩინეს ამ ამაჩქარებას, ეს არის უბრალოდ ტალღები, რომელიც ამ ფაზაზე დადის. ესე იგი, ელექტრონი რა გააკეთა? დააჯახა ელემენტარული ნაწილაკები, ხო, პროტონები ამ შემთხვევაში და წარმოშვა ფიქსის ნაწილაკები, ხო? ანუ ავტომაში მასში აშკოცა. წინასწარ მეტყობა, ფიქსის ნაწილაკი ზუსტად ეგ იყო, თუ თვა გააკეთე, ესე იგი ნაწილაკი უნდა არსებობდეს, ანუ ტალღაც უნდა არსებობდეს ამ ფაზაზე და შესაბამისად ეს ფიქსის ნაწილაკია. ეხლა რა ხდება? ფიქსის ნაწილაკის თვითონ მასა რო ყოფილიყო 0, მაშინ აი რაც თქვენ გვით შესაძლებელი იქნება. 0 ან ზაფარა. ანუ ფიქსი რო ყოფილიყო ძალიან სულუკი, მაშინ სრულიად შესაძლებელი იყო ეგეთი სცენარი, როდესაც სამყაროს გაფართოების გამო უკუ რეაქცია ფიქსის ველზე ენდერა ძლიერი იქნებოდა, რო ის შეცვლიდა მისი. მაგრამ ვინაიდან ესეთი სულუკი ნაწილაკი ჩვენ არ ვინახია, ვიცით რომ შესაძლებელია ეს შეუძლებელი. ანუ ის მოდა, რომელიც დაწყვეტავდა ამ თვას, კი უნდა გამოჩენილიყო როგორც უბრალოდ ნაწილაკი. გასაგებია, ხო? ანუ როგორც თვა, რომელიც იწრიტება ძალიან ნელა. აუცილებლად გააჩნია რაღაცა უბრალოდ მოდა. ეს უბრალოდ მოდა ჩვენ არ ვინახია, შესაძლოა ვიცით რომ ეგ არ მოხდება. ანუ ფიქსის ველი არ დაიწრიტება. ამას გარდა ფიქსის ველი არის ეგრეთ წოდებული ლოტ, ესე იგი, ჩვენ ალბათ ვისაც გაგიგიათ ეს ეთერის თეორია რო არსებობდა, ხო? მეცხრამეზე დაგუნეს ფიქსის ანუ ეთერი ის იყო სუბსტანცია, რომელიც დასამყაროს დაავსებს და მასში მოძრაობს ელექტრომაგნიტური ტალღები, ხო? ეხლა ფიქსი, ეხლა მე რაღაც ვიცი, თქოს ჩანს რომ ეთერი ვითარი, მაგრამ ეს არ არის სამგლეში ეთერი, იმიტომ ფიქსი ყველა ათვლი სისტემიდან, ფიქსი ზოლს ათვისება, რომ ყველა ათვლი სისტემიდან ერთნაირი. ანუ ეგრეთ წოდებული ლორენც სკალარია. და ამიტომ ეს ის ეთერი არ არის, ხო? ფიქსის ველი ეს არის თვა, აი ნორმალურ ფაში მე თუ მიწურავ, ხო? ნუ ფიქსის წარმოშობა ხარ. ფიქსის ველი არის ისეთი თვა, რომელიც ხარს აწარმოებს.
ესეთი ზერო გააჩნია. დიახ. იგი გამი ხორა ახლანდელი გადასახედი გადასახედიდან როგორი მოხდება? აი რამდენი ფაქტორი გავშლი. 15 მილიარდი წლის შემდეგ ეს გავრომა გევარო მოხდება. იქნება ფისკალური თუ დროში გათანაბრებული რომელი? თანაბარი. არა, თანაბარი. იმიტომ ძალიან თვითონ ანუ ეს ენერგიის სიმკვრივე ნელა იშლება, ანუ კარგავ თავისუფლ პოზიციას და არა თქვა მიჩნევა იქნება და ერთად რესპუბლიკაში გაფეთქებას არ გამოიწვევს, ხო? არა, არ გამოიწვევს. ძალიან და მომდევნო. კი. ანუ როგორც ესე იგი სამყაროს ბიუჯეტი შედგება სამი კომპონენტისგან, უპირატესად თქვა და უბრალოდ კომპონენტები შეიძლება 4-4-4 წელი დააკლასიფიცირდეს და მეტი, მაგრამ არის 4 ტიპის კომპონენტი. ესე იგი არის კომპონენტი, რომელსაც ჩვენ ძალი ენერგია და ბლენდერი ენერგიისა, სინქროის არხოსის გაუშვებთ. ხო? ამავე დროს გააჩნია ჩვეულებრივი კომპონენტი, მაგალითად ბატერია. 30%. ხო, დააჩნია 30%. დაახლოებით ეს არის ბატერია. იმ ბატერიდან ნაწილი არის ქიმიური, ნაწილი არის ბნელი. მაგრამ ორივე იქცევა როგორც ბატერია, ანუ მათ მოდით გაუშვებთ. შესაბამისად, ეს პროცესი გაგრძელდა. იმ ის მატერიის და რადიაციის კუთრი სინქროვე დაეცემა. Da, dar ce vas avea tot martor de nelie energie. Da, și unde gaze este că regimul gazelde. Aha, dar nu unde, ci doar este nelie energie, și ele va rada să momente ce asele degradează. Adică, ez ar mai trebui să mergi cu 15 miliarde de lei, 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 ხო, სიმკვრივე ეს როგორ არის? უბრალოდ რას? ბევრობა თუ მჭიდროობა? რა სიმკვრივე რას უბრალოდ? ამ კითხვაში არის იგი ზომას ახარო? აი ამ დროს ნელი ენერგია უფრო მდგრადი ვისაა? ა, ნელი ენერგია რატოსა, რატომ არ ნელი ენერგიას ეკეთვისება? იმიტომ აი რასაც ვიზახთ. ნელი ენერგია ეს ძალიან საინტერესო ფორმა ენერგიის, მაგითაც უნდათ ნელს. ა, რომელსაც აქ ვისება, აი ეს რო დავხატე. აი ზონ დავხატე. ხო? რომელსაც აქ ვისება, რომ მას არ მოძვის გაუშვება. ანუ ეს არის ნეგატიური ვაკუუმის ენერგია, ვაკუუმის ენერგია ზარ ეცეთის ვისება. აა, მოკლედ გაუშვება რომ არ მოძიოდეს, ხო? უნდა ქონდეს ეგრეთ წოდებული უარყოფითი წნევა. ანუ ეს არის ესეთი სუბსტანცია, ვაკუუმის ენერგია, რომელიც არის ეგეთ უცნაური სუბსტანცია, რომელსაც აქ უარყოფითი წნევა. და შესაბამისად მოძმევია, არ მოძვის გაუშვება. ეს ვიცით მაგის დაობა. აი, ეს შეგვამოწერება. სადაა? აი. პატრონია. რამაინდეს, როგორც მივკითხეთ, ხო, კოლაიდერის აგების ერთადერთი მომენტი იყო, რომ ეგოვათ ეს ბოზოკი. ამ შემთხვევაში ნაპოვნია, არის თუ არა ძირითადად მიმართულება ხრაზე მიმდინარეობს ეს მუშაობა. და აგეთ სიმართლეა თუ არა, რომ აღმოჩენილია რამე სინათლის სტრაფეზე უფრო სტრაფი ნაწილი. აი, გასაგებია. საერთოდ როდესაც ესეთი დიდი პროექტია ამაჩქარებლის, მრავალ მილიარდიანი პროექტი და საერთაშორისო, მას როგორც ესე არა ერთი ვიწრო მიზანი, რომ ეს არის მთელი სპექტრი, ხო? ეხლა საერთოდ ამაჩქარებლები ეს არის, თქვენ შეგვიძლია ესე შეხედოთ, რომ ამაჩქარებელი ეს არის მიკროსკოპი. ანუ ამაჩქარებელი საშუალებას გვაძლევს ჩავიხედოთ სულ უფრო და უფრო მცირე მანძილებს. შესაბამისად, ცირე მანძილზე რომ ჩავიხედოთ, აიზენბერგის განუზღვრელობის პრინციპის თანახმად, მშვიდდება უფრო მაღალი ენერგია. ამიტომაც არის რომ სულ უფრო და უფრო დიდი ამაჩქარებლები მშვიდდება, ხოლაშენო რომ მოკლე მანძილზე ჩავიხედოთ, ხო? ეხლა დიდი მიზანი ამაჩქარებლის არის ზოგადად, იმიტომ კაცობრიობა, ეს არის კაცობრიობის მისია, ასე ვთქვა. კაცობრიობის მთელი მეცნიერული აღმოჩენა ისტორია არის ის რომ კაცობრიობა შეძლოს თავისი ზონის არეალი გაეფართოვოს, ხო? ამ ფონდის არეალის გაფართოება ხდება როგორც შორ მანძილებზე, ისე პატარა მანძილებზე, ხო? ანუ ჩვენ ვიკლებთ მაკროსამყარო და მიკროსამყარო. ეხლა ეს აღმოჩენები რაც მოხდა და ეს ჩემი ლექციაც მაგას ეძღვნება, რომ საოცარი გამშირია მიკრო და მაკროსამყაროს შორის, ხო? ანუ ის რაც ხდებოდა აი ეს გასაოცარ პატარა მანძილებზე, დღეს ეს განსაზღვრავს სამყაროს მაკროსტრუქტურას, ხო? მაგრამ მიუხედავად ამისა, ეს ორი სხვადასხვა ეს არის, ასე ვთქვა, ფრონტი და ესე იგი, ორი მხარეს უნდა მოხდეს ამის გაფართოება ამ პროცესში. აა, სულ უფრო და უფრო პატარა მანძილებზე უნდა ჩავიხედოთ და სულ უფრო და უფრო შორ მანძილებზე უნდა გავიხედოთ, ხო? მიკროსკოპი და ტელესკოპი, ასე ვთქვა, და ეხლა
ამიტომ თავარი მისია აი ამ ამაშკარებელი ზეგი იყო რომ მოგელი მანძილები შეესწავლა. ეს არისო მარტო ფიქსის ნაცვლად. არამედ მაგალითად იგივე მისია ყოფდა რომ გაგვეგო არსებობს თუ არა რაღაცა ახალი ტიპის სიმეტრიები. ან უხეშად რომ არსებობს თუ არა დამატებითი განზომილებები, რომლებიც შეიძლება კონდეს ბოზონური თვისება ან გერმანული თვისება. არსებობს თუ არა შავკრელები, მიკროშავკრელები, აი ამ ზომის მიკროშავკრელები ასე. ასე რომ წელი სპექტრი ქონდა მისიის. ფიქსის ამოჩენა არ მოდიდა, ციყო ერთ-ერთი მდავარი, მაგრამ თავარი მოდიდა. რა თქმა უნდა, ეს პრიუმფი იყო, ეს Nu, ეს არის. ახლა შეიძლება თქვენ შეგიყვათ. Просто ნაწილი. Образовательный назвал. Деги по ам дахлом Дорис Кристини по этой осетил там опера, რომელიც ცერნიდან იტალიაში ნეიტრინოების გავრცელებას აღწევდა. Да იგი по этой сигнале, титкос ნეიტრინო გავრცელდებოდა სიადენიშკაძეს რა. Ехла. Сложилось, ეს მოინათლა როგორც ეს შედეგი მოინათლა როგორც Și mai recent de gămoștă, da, gărgoile sunt de gămoștă, de gămoștă rom, dar azi experimente au probleme aici, tehnicul. Pare, magazia ne la pare, mai înalt la S cu tomile, mai înalt la robot, dit cos mes nevru șetsu. Pare, si am dulăș. S fenomen tipo, da. Ai imis demonstrieva tu ravnina zlieria mes nevru azi. Am mes nevru azi pe unde e, orat, mi se rog. Robot ce este de gămoștă. Cerși, ce-a dat pe conferință. Cerci ce avut mașini conferenție, mașini cu noi, ce văd cum ai fost. S-a dat teoriul, o etia experimentul, cum se întâmplă, dar acum nu am nevoie, dar cu teoriul, cu teoriul, cum se întâmplă, da? S-a dat, hai să zic, vezi ne, ce vei trebui să vii, vizi, ai și ele, tu ai smart la ICOS, reabură ca să te duci, e la, ai moxenele, da? Ყველა თეორიული მოხსენებების შემდეგ გასწრნა იყო რომ ეს ფაქტიურად შეუძლებელია. იმიტომ ეს მოითხოვ ისეთი ფუნდამენტური რაღაცების მოდიფიკაციას თეორიაში, რომ ეს რო სწორი იყოს ფაქტიურად შეუძლებელია. ანუ მაქსიმალური სინათლის რა. Ну, хоть бы не конкретно нейтрино შემთხვევაში, ინკონკრეტულ ექსპერიმენტის შემთხვევაში, ხო? აი, იმიტომ რომ ეს არის ძალიან კარგი ცნობილი ექსპერიმენტი, იყო დედამიწა, სხვა ნაწილაკები ვიცით როგორ უცხოდება და ასე შემდეგ. Ანუ თელი რიგი იყო ის Am conferința, facem conferința de tavia, dacă mi-e bun, e dat de translația în misiunea cu ea. Internet translația, mă rog, șede, indemni, nu e presis, ca indemni, dacă e șede, tona, ce a dus o dată, ce mega o, când îți dau din translație, dar nu, tu ești în conferința, locală conferință. Da. Conferința, da, spune, nu, ți-a să ce greu și eu cum le iau. Da, martla, să vor tu ești tu, arată ce am muștat, eu am zgau martel cu ei, Ano, faktu rade si po, mesieru ja sam prijom i brez jezda, on je od mesierevaš, a viš tam zastove. Da, are istoro še ne uji, zrazu ga drom, kvar rekla, čujem si ja ne si čkare za trabat potrao, ta ne sad. Ano, zale ga ima gali tipo, ti to mesieru ja sam ne uši ovo manje. Hvala. Ja. Ali koje bi da ga vam bine, da ima interesa, koje ne arze, da še kad ude da, a mu u sudu, koji ne arze, jer ne tebi, koje li sam pa, koje li galakti gledali, მეთოდებზე დაფუძნებული კრიტიკულება. მას შეიძლება ექსპერიმენტის ჩატარება, ექსპერიმენტის განმეორებითობა,
statistikuri analizi, ძალიან კაცრი განმარტება, რას ნიშნავს მეცნიერული კვლევა. Ეხლა, ეგეთი ტიპის კვლევები, ამ მეცნიერული განმარტების ჩარჩოდან გადიან, ეგ კვლევები არ არის შესაბამისად, ხო? შესაბამისად, მაგას მეცნიერულად მიუდგე, შეუძლებელი განმარტების თანხა. იმიტომ რომ მეცნიერულად ვერ მიუდგები, შენ თუ არ არსებობს მეცნიერული ჩარჩო, ხო? ესე იგი, მაშინ მე უნდა შემეცდოს, რომ განმეორებით ეცნიერებით ჩავარდა, რომ არსებობს სტატისტიკა, არსებობს სტატისტიკური ანალიზი. Nu, șezemarze, dar nu, vine și eu trebuie să ne vorbim din nou. Dar omul din dacă putem lui, vigați, ce o să vigați, da, da, se vigați, e chiar prima dată. Am venit, mari serviciul, nu vorbim despre el, vorbim despre el, dar nu, așa o trebuie să ne vorbim din nou. E la. Rasadul a organizat iar ca mogul, cu tot presa și statia, imate rasadul. Არის თუ არა იმის ალბათობა, რომ რაღაცა ცივილიზაცია, სხვა ცივილიზაცია არსებობს. ან ეს ცალკე, ეს არის ცალკე კვლევის საგანი, ამას უკვე ძალიან სერიოზული. ძალიან სერიოზული ორგანიზაციები არსებობს მეცნიერული, მაგალითად მუშაობს იმაზე კონტაქტის დამყარებაზე სხვა ცივილიზაციებთან. ასევე ექსტრატერესტრიალებს თუ არა ისა დედამიწის გარეშე კვლევების არსებობს. არა, ეგ ხომ არის, ეს ცალკე ამბავი, ამიტომ მოდით ეს და დუაურა. ეს ყველაზე დიდი უღელტურება ხდება ხოლმე, როდესაც ხდება ცენტრ მეცნიერების და ჯორების არევა მეცნიერულ მეთოდთან. აი ინტელექტურესა რაც თქვენ აღარაგო მეცნიერებაზე ადრე კავშირია. ანუ ეს პასუხი არის ეს მაგრამ თავისთავად რა თქმა უნდა სხვა გალაქტიკ სხვა სივილიზაციების არსებობის საკითხი ფუნდამენტური საკითხი და ამ მნიშვნელობა ვიცი შეიძლება ვხსნით 300 1000 წლის სამყარო იყო მაშინ პლაზმურ მდგომარეობაში და ეს მონაცემებია ანუ ხო აქვს ის ან კვანტური ესე იგი, კითხვა რაში მდგომარეობს? ანუ მოგლეთ. პლანკის სატელიტი, გასაგებია, პლანკის სატელიტი უყურებს, უხეშად ფოტოს უძლებს ამბავს, ხო? შესაბამისად, ეს ფლუქტუაციები, ეს ტალღები ჩაბეჭდილია რაღაც გარკვეულ ფონში, ხო? ეს ფონი არის ეს ფონი შედგება, რა თქმა უნდა, იმ მატერიისგან, იმ ელემენტარული ნაწილაკებისგან, რომელიც შეიძლება სატელიტმა დაინახოს, ხო? ეხლა ეს თქვენ წარმოგიდგენთ იმ 300000 ეს არის ეგრეთ წოდებული დეკაპლინგის განცალების თანაკვია, როდესაც ბოლოსურათი გადაუღო კოსმოსურმა რადიაციამ რელიქტურმა გამოსხივებამ ბოლო ფოტოსურათი გადაუღო სამყაროს. რატო? იმიტომ რომ მაგ დროს მოხდა რეკომბინაცია, ანუ იონიზირებული გაზი, ხო? რეკომბინირდა ნეიტრალურ ატომებში. და ნეიტრალურ ატომები გამჭვირვალე გახდა ამ თაობის შესაბამისად, სამყარო ასე თქვა, იყო მატრიცაზე, რომელიც აღბეჭდა თავის ისტორიას აი ამ რადიაციაში და შემდეგ უცხო გაჩერდა. ეს იყო სამყარო, ესე იგი, დაახლოებით გავდა ხატვას, ხოროვის მოდელი, პიროვნებას, რომელსაც რომელიც სულ იღებს ვიდეო ფირს თავის თავზე და შემდეგ რაღაც მომენტში გამოვიდა. ხო, ესეთი მომენტია. ესე იგი, ეხლა თქვენი კი არის იმაში, საიდან ვიცით, რომ ეს ფლუქტუაციები არის ზუსტად ის ფლუქტუაციები, რომელიც კვანტურად მოდიოდა. ეს მტკიცებულება არის ძალიან დიდი და ხანძლივი კოლექტიური კვლევის შედეგის იმრავი, რომ ხალხი ეცადა. უამრავი ვერსიები და უამრავი თეორიები არსებობდა, თუ როგორ შეიძლება შექმნილიყო ფლუქტუაციების წყარო სხვა წყაროზე. მაგალითად, კოსმოსური სინები იყო ერთ-ერთი კანდიდატი. მაგრამ მეცნიერების ძალი სიმკლერი ის არის, რომ ის გაჩვენებს ბოლო-ბოლო, რომ რაღაცა კანდიდატები უძლებენ გამოცდას დროის და ექსპერიმენტის და რაღაცა ვერ. მაგალითად, კოსმოსურ სხივები არ გააჩნიათ ისეთი სპექტრი, როგორც საჭირო. შესაბამისად, ვიცით, რომ კოსმოსური სხივები არის კოსმოსური სიმები. კოსმოსური სიმები არის ეგრეთ წოდებული ჰიპოთეტური ობიექტები, რომლებიც აი სიმები არის. მაგრამ ათ მილიარდობით სინათლის კი ეს ხელა, რომელიც სამყაროში შეიძლება იყოს, ეს დაიკვათნებოდნენ და მათ აქვთ ესეთი სპექტრი, ქმნიან დაახლოებით პროსპექტს. მაგრამ მათ არ გააჩნიათ ისეთი ფიჩერები, ისეთი თავისებურებები ამ სპექტში, როგორი საჭირო. შესაბამისად, ისინი გამოისწორებს კანდიდატს. ანუ სხვა კანდიდატი არ არსებობს. ანუ იმ გამომდინარე იქიდან, ზუსტად აი ეს კავშირი იყო მიკრო და მაკრო სამყაროზე, რომ
გამდინარე იქნება ჩვენ ელემენტარული ნაწილაკების ფიზიკა ძალიან კარგად გვესწრის. ჩვენ ვიცით რა შეიძლება იყოს კანდიდატი. იმიტომ არის რომ გვიგვიწვით რომ რაღაცა აი უცებ ჰიპოთეზურად არსებობს კანდიდატი, რომელსაც ახსნა არ აქვს. აი ეს არის ამაში მდგომარეობს უბრალოდ აი სიძლიერე იმის რომ კავშირია მიკრო და მაკრო სამყაროს შორის და მეცნიერული სიძლიერე ეგარი რომ ყველა აზრი არ მუშაობს. არამედ ძალიან ცოტა აზრები არ მუშაობს. უმეტესობა აზრებისა არ მუშაობს. მაგიტომ აქ პროგრესი მაგიტომ ხდება. Потом ничего и кто решает, первый пациент, а есть теории, теории, вот за მაგალითად იგივე მიკროშავგროლების ჰიპოთეზა, ხო? ეს დღეს ჩვენთვის ეს ჰიპოთეზა დღეს ძალიან დიდი იმედით ენთუზიაზმით ველოდებით, რომ საქმე ეს დამძერული იქნება ან კოსმოსურ სფეროში, ან ამაჩქარებელზე, ასე შემდეგ. Ну ეს ჰიპოთეზაა, მაგრამ ჩვენ იმედი გვაქვს, რომ რაღაცა გარკვეული ხნის შემდეგ იმედი ორმოცდელი არ დაგჭირდება ამ შემთხვევაში. ესე დამძერული იქნება. ასე აი საერთოდ შავგროლების ფიზიკა რეზონანსებია. Уамрави, მაგალითად суперсиметрия. Суперсиметрия ერთ-ერთი, რომელიც ასე ვთქვათ, ლაგიცი ისეთივე სიტუაციაშია. ეს გამოქმედი პროცესია. ანუ ჩვენ ვსუქვნით ჰიპოთეზებს. რა თქმა უნდა, მეცნიერები სიძლიერე იზარებს, რომ ჰიპოთეზების ნაწილი იგი ეგრევე უკეთო. სანამ დაფაზე არ ამდა წერას, უკვე იცი რომ არ მუშაობს. კი, ამიტომ ის ჰიპოთეზები, რომლებიც მუშაობს, ძალიან ცოტა თავის თავზე. ამიტომ არის, რომ ისინი გამოკვლევის ღირსი არიან, იმიტომ ძალიან ცოტა ჰიპოთეზა, რომელიც მუშაობს. ეს არის თვით შეთანხმებულობა და შეთანხმებულობა იმ ექსპერიმენტულ მონაცემთან რაც არსებობს. როის მანქანა პრაქტიკაში პრაქტიკაში რა შეიძლება დავაუგოს. პრაქტიკაში არა, თეორიაში. თეორიაში კი არ არსებობს. ანუ პრაქტიკაში კი არა, თეორიაში კი არ არსებობს როის მანქანა. არის როის მანქანა რა გეკეთებ? ეს დავაუგოს. როში წინ მოგზაურობა. აი რა თქმა უნდა ჩვენ ყველა მოგზაურობთ დროში წინ, მაგრამ დროში წინ მოგზაურობა ვიღაცასთან შედარებით შეიძლება, მაგალითად ცნობილი ეს ეგრეთ წოდებული ცნობილი სასწაულო ის არის ეგრეთი სპეციალური მაგნიტობის თეორიაში, ესეთი არსებობს ესეთი თავი, რომელსაც ვიყენებთ კუბების პარადოქსი. კუბების პარადოქსი რაში მდგომარეობს? Ну ორი ვერსია არსებობს. ერთი სპეციალური მაგნიტობის თეორიაში, მეორე ზოგადი მაგნიტობის თეორიაში. ყველაფერს მარტო გასაჩი აწყობს და თქვენ ორი ფუფი ხავ, ხო? ნუ ჩვენ თუია ზოდამ ზია დავარქვათ და ვთქვათ ესე იგი ზედვა დარჩა ადგილზე და ზია ჩაჟა რაკეტაში წავიდა და დაბრუნდა. და მიწი ფრინა ხო? ანუ სიამბლის სიჩქარე დემოზრავა, სიამბლის სიჩქარე და მიახლოებული სიამბლის სიჩქარე წავიდა და დაბრუნდა. ხო, მაგ შემთხვევაში ზია იყო. ფიზიკურად აი ჩაჟდა. მომალში ჩაჟდა და სიამბლის სიჩქარე და მიახლოებული სიჩქარე და დემოზრავა თქვა ახლოს ვასწავლებთ ერთამის ალფა და დაბრუნდა უკან. რომელი იქნება უფრო უფროსი? ბიოლოგიურად ზეზვა იქნება უფროსი. ანუ ზია იმოძრავებს მომავალში. სულიმაზეთოს მშობელი, ანუ ზია შეუულია თავისი ასე მომავალი გაიხმოძიოს რამდენადაც უნდა. მაგალითად ჩამოვიდეს დედამიწაზე, დედამიწა იყოს პინტასული 1000 ლიტრი. ანუ ესეთი ტიპის დროში მოძრავა შეიძლება, ეს არის ბილეთი ერთმიმართულებით. უკან ვერ დაბრუნდება. მეორე ვარიანტი არის მივიდეს ახლოს შავხვევთან. ანუ სიამბლის სიჩქარე კი არის, მაგრამ ზამე შავხვევის თან მიუახლოვდე შავხვევის ჰორიზონტს. Ну, жобия ро агадакоц, но маш цаю жобада гунде, мага. Акос гунде махлодева, дукан замо иде эффекти икнеба. Ану, злия гравитациу велши да сиамбис ичгарес модраудетсан, дро упро нела гадис да амаведрос биологиури дрос. Эгла загитлия შეუულია თორა ადამიანს უკან წავედოს ეს. აი უკან წასვლა შეუძლებელი, ანუ არსებობს ძალიან კაცრი. მიუხედავად იმისა, რომ თქვენ ნახავთ, მაგალითად თავი წეს თეორიას, რაც მაგი დროის მაგანაც აშენებს. მაგრამ კი კაცრად განსაზღვრულია თქვენ რა უნდა შეწიროთ მოცემულ თეორიაში იმისათვის რომ დროის მანქანა აშენოთ. და უნდა შეწიროთ შემდეგი რამ, მაგალითად ენერგიის დადებითობა.
Anu, teoria e unele pentru ei, tu teoria zădă că de absolut, mai ce e liber, trebuie să fii. Ce să mai zic, arsul și mătrăva și auzi pe care. Are, arsul și pe sigur că mătrăva, doresc, arsul da, zaunile sunt de bani, atunci, dacă e care, la distanță, el nu e o zaunile, cu când e miliard de finanțări, s-a făcut. Nu, mă mai auzit și eu că nu e nevoie, da. Capătul meu este atât de important. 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 Capătul meu este atât de Anu, deda miti sa sa ghi, princip si tana cardia sa amcaro sa sa gara, azi gabiru, sunt sa amcaro altcut medire, dar ati altcuti. Nu, si asa mai zat, sociale organismi, ți-ar mai jura, ați lebit dubro și într-o, po? Da, nu, ar fi domnule, zic, cosmonul cu urma ștapse, dar alian, ar zise, dar alian apre. Dacă zusta sa rog, drogul, drogul, ți-ar mai jura, ați cont, dar alian are zis, dar isi ți-ar mai jura, alian are zis, deda miti ați ar mai jura, tu, cosmos, i-a dat, nu, da. Ho, magra, pirueli bakterie, saidan zravna igos, iz Moskuri, ho? Kasa gibea, uzna zarmožubili igos, holod mas šemdek, rac, pirueli taupis vaskulajubnak, da am tavrez gadabušajba, a jenim izrakvi, elemente. To smo ne, to je zarmožubota. Če za mami sad, subro, ujate li kosmologiju ili kanal? Je. Je. A, vodič vasmi centra, ne gari kondru. Da. Tiki Ușele doriote se preparau gazdomni medieni teorie și șase atunci teorie Ramișeț ora catalogul al celebrei statistici adresa statistici. Are are veri vreau că gazdomni medieni teorie să istoria medis cauza cauza sidi de unde noi se cauza cauza greide și de cel tauba experimentul ăsta ertadeti are veri așa ceva și garda mi s-a rom ăsta e magalan licitrom nu zeda zgoari Ani damatele de gazomile pe vis, fundamentul lui Newtonis constantate, ce-o da aici, mai rău din avaici, o retare pe ce aici, atât doar. Teoriul ăla, dar asta are arterea ce sunt, da, principului. În teoria, în gacinia, la se zate, în teoria are zi potez, da, anu izare, o, mă grabesc în zarea, în teoria are zi indonis, dar sunt lebuli teoria, urzi Einstein, pardon, pitovis teoria. În teoria, ucro, în zare, draga zare. Oduri sahelii, ragața ahali, ucnobi teorie. În teorie, ezeti. În teorie, ahcera, ezeti, romel, pizda, ruga, ușirete, în teorie, se experimentul tine asta, nu trebuie, dar arga voci. Ce se va izat? Vertitul e, în teorie, stra, ramo, ram, dar ne era cilve, în teorie, m-a realizat experimentul ăla. Oar popa, toată, am așa care vreau. Ar, atâstiu e arăzi, asta e gândită, asta e gândită. Hai să mei cu eu, vinai de pe zahmoșene, e arăzi, daliană. Ahali, o? Nu e hart, zneli, tu e nadga, aia zrom, mișonova, aia mahmoșene, pizda, ce să v-am zis, ce zici gaulena, e hart. Este zic, pizda pe gaulena, si s-o scleze, am mahmoșene, pizda pe gaulena, zbevă, pizda, vitoro, ca să gândi să-ți gamă, nu e gândi cu asta, n-ar cauce și eu. Si s-o scleze. Sidotul, structura is robot trying to go to Sidotul, is that it? No, as it were, chimie is done. Oh, chimie, as you have to go to the energy, as you have to go to the Vizbanzile, the operators, with Ray, as other with some part of the Sule, the Amulet. She said, it's that big cautious, never fed on. No, forget me. Yes, I have a Marisi Arena, so for the bit, Gamma Trevita, as a Rosta, which is a Rosta, which is a Rosta, which Nu mai interesă să se întâmplă, să se înaționează în jurnalul roman, romul de țireț, așa de bărăsă, am bărăsă, așa de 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 bărăsă, așa
mă interesează rogoria să am paros de amărtelor mețin de bură. Dar acum, în ciri, albătoare, o, felii s-a părut, că a dat 10 zile la acasă.
ეს ეგალბატობა იმდენად პატარაა, რომ ეს არის სამყაროს ასაკზე, ნუ ექსპონენციალურად დიდი, ასე რომ ფაქტობრივად ასე არის რა არის. Microfonul.
care și trebuie. Cam și ei zile pot eu să se înțelegi care și trebuie, și ei trebuie doar o șoară din asta. Nu-mi vreau să zic, dar am și ei zile. Nu vreau, ai grijă. Anu, CERN-ii am tăuți gamă mărinte, nu s-a schimbat, dar trebuie ca să o vreau,
Magalda, tu puteți să-ți magalda, grațare, www, grațare, știu? Deci, internet, Xerio. Ești și aici, Xerio, și să ai două zăscări, pentru că de-aia sunt mereu ca tot vreo, știu? Deci, Xerio și magalda, magalda, puli, dar e termină, știu? Tradimodul din tachet de aici, nu de la bragă. Vezi, magizgare, sunt tradimodul Am de vreo să ai altul plisul, ai desnerea, că ești puli. Am a serviu de retoresină. Desnerea, puli, chiar des, desnerea, s-o pe din acolo. Și eu dar rebelie, mă gălă, îți puli, dau eu, dați puli, dar mă gălă, ce nu colegă pe unde putem lăsa. Dar cuantul lui mecanic, zahă mocenă, o? Roșia dar, ima ze meni puli, ca omul șeagului, cuantul lui mecanic, zahă mocenă, vidre, americii zahă mocenă, te la ce-o în istorie, te-a dat avea. Amino, e să ai zahele, n-a fost un fel de poziție rom, titcot vezinere la și cea de buli puli, e să ai foarte o dați Soate să mă mă rog, dar mă copilă. Pirichi, de zare, unde de simt stimuli, gata care. Da, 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 Adame, ce-ani aparate e? Ce-ani tu inima somile este? Întot ce-ani portul, la uscurile, la omnire, s-a îngazomile vă zau urcoata. Ce-ai bine, tu ala urcoat, mi-a luat îngazomile la seșe. E mă la. Bisico se țin de nia, când am picat, am luat îngazomile vă zirul, mă arat goniatru, că e zau. Anitom, într-o vremi arbiți, marșulaj și amiare, s-a îngazomare tu, scop să-ți țin. Ce-o rog, pitru, ce-ani a urcoat? Nu, ce-am bujere. Ehar ache heba dai ko memre saki a drodo na utendro dro nu a droi legitimuri gazdomile pa to sa se chto droshi modro etade pisari dro dro a sota usmaneri priseba gi marto otinagulebi sa ski poraci ko che za mali za des gamoi sateba tu geometrilo gamoi sateba mashura signatura chon sipte dro sisedi rom dro za ak marto otini marto pade shoris Ușor magali niște zgâmoți. Dacă te vedi gândul meu pentru tu arsebos, vii și tu ești unul care poți să-ți smâgore. Și eu îmi vreau. Dacă te vedi droi bizarsebos. Magali, faci o zi. Dacă ai poate, rădu. Să mi se ucide un tidro. Rădu arbo. Tot ori tidro, da ori se ucide. Ucrosi n-a trebuit nici nevoie. Da? Am magali. Dacă te vedi gândul meu pentru rădu arsebos. Rădu arsebos droi bos. Da. Faptul că dezare e tot piasa. Primul pii, vreți cu anturi teorii. Vreți cu anturi teorii. Vreau nevaro. Dacă te vedi droi absurd. Ce umple pe mine. Tu ești dat mă voi, teorie, ce am avut lipot, dar mă trebuie fi droși. Imitor, când am trebuit droși, mă zdravă în alții la chestii, ce dau în alții la chestii, în alții la chestii, domnule, mă zdravă în alții la chestii. Dar ce zeam amintat, nu, nu vreau să teorie, dar e de urmează. Ia. Cari, mașin, amintat, la urmează.